Мойте, Бубука, мойте. Ты тут? На дандзине я рацуюсь. Сейчас камзе. Там я не маги дасе. Мушаобди психосоматикур центрши. А так и на гам там я не сикида. Азахетши мюлине баши. Да, башу правда. Ой, сами тлис. Рагаса сутват гадачуеули виқави ам френас, мокзауробас, қалаперс да рагаса тан шобиаробис шемдгоми 17 цона, цаса, рагаса рагаса 2-3 центчи каргат мовикели. 20-25 кило мовикели, ert-erti qolaze gamxtari periodi mkonda tsxovebas chemashuma pekhi ro aidga. Da imis shemdeg kide randomne tseli. Da рагаса уцпат сакидели mkonda ასაცმელი ისა ის ინტერ უცბად გავხდი აღარაფერი აღარ მქონდა და ასევე საყიდელი მქონდა ჩემოდანი და დედამ მითხრა რომ მე მეორადებში ვიკითხავო ჩანთების მეორადებს ხო არისო მითხრა რა ვიცი რა ჩემოდანი არ იქნება იქ მე რას ქვი არ იქნება მე ვიპოვე მაგას წავიდა ნაცუკის ბაზარში ხადა წავიდა ნაცუკის ბაზარში და წავიდა იმაზე. ბოსნეულზე, შემოდგომა იყო. წავიდა ბოსნეულზე. აი გაყოლებაზე იმდენი სიყო, მეორადია. გოგოებო, დავიძახეო. ჩემოდანი ვინმეს გაგდგა საყიდი? რაღაცამ გამომხედაო, ეს მიყურებსო. რა აყურებს ახ ამ ქალს, არ თქო რომ პირველი ვასეც სახე კონდაო. მე მაქო წნარად მითხრაო, ხო ძალიან кайა და მართლა წაი ეს ჩვენი ჩემოდანი. ჯობნი არ დაილევა ახლა იმის თანებია რომ სერვანჩი ჩადება მოგინდება და ყურება, მაგრამ ეს იმ დროისთვის კარგი იყო. თანაც რაღაცა 30 ლარი მისცა თუ 40 ლარი თუ რაღაცა. ხოდა, რაზე დავიწყე ხა ამის მოყოლა? განა რა არის ამაში უცნაური? მოვიდა დედა სახლში. ნუ. ტაქსი აღარ ავიყვანეო, მითხრა რა ხან ბორბლები ჩატო ხოდა. ტრანსპორტით ამოვედიო და აი ესე მოგორგორით მოვიდა. დედა მეთქი სადიშობეს ჩემთან, ვიყიდე მითხრა, შემოაგორა, დააჯდა, გახსნა და გადმოიყვნა აქედან საწნილე ციცაკა. უამრავი საწნილე ციცაკა უყიდია და მოაგონგორა და მომიტანა. დედა ჩემი არის ქალი, ცირკი. აი ესე სიმშვიდეში ხუმრობის გარეშე რაღაც ისეთ უცნაურობას გააკეთებს, რომ მთელი ცხოვრება დაგამახსოვრდება. მე საბოლოოდ ყაზახეთში არ წამიყვანეს და ალბათ ძალიანაც კარგი. დავიწყოთ ახლა გოგოებო და ბიჭებო. ამას რა ქვია? მატიკი. მატიკი ქვია ამას. მომწონს. საახალწლო მატიკი. ესეც საახალწლო მატიკია და დანიურ სახში გვაქვს ნაყიდი. იცით რომ დის? მე ვიყავი ალბათ პირველ მეორე კურსზე. პირველი დანიური სახლი არ იყო არც აღმაშენებელზე, არ იყო არც აჭარის უკან საბურთალოზე. პირველი დანიური სახლი აბა ვის გახსოვთ სად იყო? ეს იყო სადგურის მოედანზე მრგვალ ამოჭრილში, იქ სადაც ახლა ოქროს ხელოსნები არიან. აი მაგ მრგვალ ამოჭრილში იყო პირველი დანიური სახლი. ცოტა საოჯახო ჰქონდათ, თეთრი ლამაზი მახრავი, როგორ არის ქართულად, ხაოიანი წინდები ვიყიდეთ ბოტასებისთვის მე და დედამ. მაღვიძარა საათი ვიყიდეთ და აი ეს დასაქოკი ვიყიდეთ, ტაიმერი რომ და დააყენო და 20 წუთში დარეკავს რომ კექსი არ დაგეწვა საერთოდ. და ვიყიდეთ აი ეს. მეორეც ვიყიდეთ ასეთი წითელი, მაგრამ მე დედას დაჭირდა ფორმა და გამოჭრა. ძალიან მომწონს, ნახეთ რა ლამაზია. ასტრიდ ლინდგრენის ბიულერ ბიველი ბავშვებივით სამი სახლია. ბიულერ ბიველი ბავშვები ხო იცით ვინც არის? ლამაზი ეს არის მაგიდის საფენი ანგელოზები. ამ ყველაფერს ახალ წელს
გამოვიყენებთ ჩვენ. აჰა. აი ბატონო. შვედეთი. ჩემი საყვარელი შვედეთი. შვედეთმა რო იცოდეს როგორ მიყვარს. აუცილებლად მოქალაქეობას არ მომწემდა, მაგრამ შეიძლება ეს მოეცა. ცხოვრებისა და მუშაობის უფლება. არ ვიცი მე როგორ არის ეგ ინგლისურად და შვედურად, იტალიურად თქვა პერმესო დი სოჯორნო. ესეც კუთხეების გერბები. ღერბები თუ როგორ უნდა თქვა, ღერბი მე მგონი. გერალდიკა. ღერბების შემსწავლელი მეცნიერება. გერალდიკა, გერალდიკა, გერბი, არ ვიცი როგორ უნდა თქვა. აი სმოლანდი. აი ეს. იცით რა მინდა და რა მეკითხა? ავცადე რამდენიმე ჩანაწერი გამეკეთებინა საბავშვო ზღაპრების, ანუ აუდიო ზღაპრების ჩანაწერები ცადე. საკუთარი დიქცია გამოცადე მოკლედ რა. ხო და. აბა მითხარით, რა ჩავწერო პირველ? მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ჩემი საყვარელი ასტრიდ ლინდგრენი უნდა ჩავწერო. მე ალბათ ჩავწერ ბიბილურს. მე ალბათ ჩავწერ სულაკაურს. საბავშვების გულის მომ დიდები არც მიფიქრე არ ვიცი. ეს არის საფენი, რომელზეც უნდა დაიდოს თეფში, ჭიქა და ჩანგალი და დანა აი ამ ჯიბეში უნდა ჩაიდოს. ხო კარგი გამოგონება. და იმავე სუფრაზე იგივე ნაკარგია, იგივე ავტორია, ეს ხელით ნაკარგია. გადაგვიფრინა. უნდა დაიდოს სადილის ქვაბი ან ღვინის ბოთლი. ესენიც უშვედურია. ფრილმანები აღარ შეგაწყნენ. აი ესე ისტალო ჩემოშუმა ანბანი, ინგლისური ანბანი. ABCDFG. ახლა ხედავ ხოლმე და ძალიან მიხარია. ჩანთები აქვს ხოლმე, გოგოლენის ჩანთები, ქართული ასოები. სიტყვა სიმყუდროა, ესენი არის ხელსაყრელი არა და აი საფენებია, რაღაცა ლარნაკის ქვეშ დაიდოს. მეორე ჩანთები. თანაც პასტაკლებაზე კაპიკებში. ბუბუკას მოსცლია, ფანჯარაში იყურება და თავისი ცვლილების სიმაღლეზე ხედავს ტრეილერზე ამ ტროლინებს. თვითონ. აჰ. სორეგს მეიკა. ჰა? არ არის აქ? ამასთანაც კითხვა იყო, მეგრული თქო არაო. სულა. მაგრამ ყველაფერი მესმის. განყოფილება მეორე. სახელწო. კლიონკა. აბა ვინცით კლიონკა როგორ არის ქართულად? მუშამბა. სახელწო სუფრა. სახელწო ზედები. აუცილებლად უნდა ქონდეს ქალს. ერთი პატარა შავი კაბა, ემისი რა, შანელის სტილში და სახალწლო ზედები. სახალწლო ზედები, სახალწლო ცხვირსახოცები, ცხვირსახოცები ეს ცხვირს არ გულისხმო. ნიშნი პატარა. ეციცით რა არის? ეს თემაგოგომ, თემაგოგომ შეკერა პედერე რო იყო. უნდა იყო ბოთლი. სასურველია ღვინის ან შამპანურის და უნდა ჩააცვა. და უნდა დადგა. სადღესასწაულო სუფრაზე. ეს ჩემა გოგოშკა მოკარგა. ხო მკვდროობა. ნაკერებსაც ხო ეტყობა რა. ჩემი გოგოშკას გაკეთებულია. პედერე იყო მაშინ. აჰა პირველ მეორე კლასში მეტი არ. ისევ საახალწლო. საფენი
ცხოველებმა თუ შემარჩინეს ბინაში ეს საფენები კარგი იქნება. სახელწლო ზედა. სო თოვლის ბაბუას ტომარა. ტომარა. სათამაშოები უნდა ჩატენ. მე ბალიშებს ვტენი ხოლმე შიგნით და დგავ ხოლმე კუთხეში, მაგრამ აბა ახლა რო თქვენ როგორ ფიქრობთ, კუთხეში რო დავდგავ? ბალიშის პირები. ნაირნაირები, ჭიქასაინები. ამას ისე კოხტად თუ ჩავკეცავ მე, მართლაც უფრო მეტი დაეტევა. ცხელი სასაღები. ქვაფს რო ხელი მოკიდა. ჩეკმა. მაგრამ რაღაცა რაღაცა არ ვიცი. გადაკეთებას საჭიროებს აშკარად. საფენი. ეს არის შვედური ხელით ნაკარგი ლენტი. ჯერ არასდროს არაფერს არ გამომიყენებია. მაგრამ ამის დროც მოვა. ოფერს თავის დრო აქვს. სუპრა. აი ჯურჯილის სტილო. რა კარგია. ლამაზ კულინარიულ ვიდეოებს რო გადავიღებ, აი გამოვაჩენ. ხო ლამაზი ფერია. ამიტომ ეს საახალწლოებში არ ჩავდოთ, გვერდზე გადავდოთ. რა ლამაზი მთვარეა. საახალწლო თაგუნა. ვირთხის წელი იყო რო ვიყიდე. ესეც საახალწლო ზედაა. ეს არის საახალწლო სარაფანი. და მე ვიყიდე, იმიტომ რომ არის სულ ახალი. მეორეჩი ვიყიდე და ვიფიქრე ნაჭრად გამოვიყენებ, ხოლმე ჯერ ვერ მოვიფიქრე რა დანიშნულება მიეცა. ის როგორი სარაფანია? აი წინსაფრის პონტში რო ეკეთათ ხოლმე. ეხოც უკეთიათ ხოლმე. ესეც საახალწლო ქსოვილია. რა დავინახე ეს ქსოვილები სტოკჰოლმში. ხელგარჯილობის მაღაზიაში. ჩემ შულს უთხარი რომ მეთქი დედიკო ეხლავე გავიდეთ აქედან, თორე მე თუ აქ რამის ფასი ვიკითხე, მე თუ აქ რამე ავაწონინე, მე თუ აქ რამე გავაზომინე, კარგად იყავ, მეთქი აქედან ვერ გავალ და უკან წასასვლელი ფული აღარ გვექნება მოთხა. საახალწლო სუფრა. ასევე საახალწლო სუფრა, ოღონდ პატარა ჟურნალების მაგის. საახალწლო საფენი, საახალწლო სუფრა და აი ამ სუფრას ახალწელს გაჩვენებთ, როგორი ტექნიკით არის გავშლი და გაჩვენებთ, როგორი ტექნიკით არის გაკეთებული, თუმცა ეხლაც ეხლა რა არა უდგას წინ რომ გაჩვენოთ. ნახეთ. ეს არის ერთგვარი აპლიკაცია და აი ნაპირები არის აი ამ წითელს უფრო კარგად ეტყობა, ნახეთ. ხელით მიკერებული და ისე რომ ცუდი პირი შიგნით აქ ჩაბრუნებული. ტოტები ნაკარგია. მრგვალია სუფრა, მაგრამ მოთკუთხედ მაგიდაზეც ძალიან ლამაზია. სალოლაკელეკო, სულხან საბას ქუჩა, ხომ იცი? ამ სულხან საბას ქუჩაზე 90-იან წლებში ძალიან ცოტა ხნით გაიხსნა პატარა მეორადი და დედა მიყიდა იქ და რაღაცა ძალიან სასაცილო ფასი მისცა. აი ეს არის ხელით შესრულებული იდეალური სუფთა ნამუშევარი, რაღაცა 5 ლარი მისცა თუ რაღაცა და გამოსვლისას აღმოაჩინა რომ ამისივე სუფრის ხელსახოცები თქონდათ და ისიც იყიდა. აკამაკ. ახლა ყველაფერი იყიდება, იცით, ის სუფრაც იყიდება, ის
ჩასაცმელიც იყიდება ყველაფერი, მაგრამ ასეთი ხარისხიანი არ არის. მეორად, ასეთი ხარისხიანი არ არის. არის რაღაცა ხელოვნური, არის რაღაცა მანქანური, დაზგური. ესეც სუფრა. ორი პატარა ტილო და ესეც პატარა სუფრა. ეს მითხარებ, თუ ვინმე სიცნობ დამხელა თავით. ვაჩუკე პაუცინებ. აი ესე. გილოცავთ ახალ წელს. ასე ბატონო, მე მგონი ესიც რა არის? აი აქ თასმის გასაყრელი და ეტყობა ბუხარზეა ჩამოსაკიდებელი, ისევე როგორც აი ეს ჩექმები იყიდება. ესეც იყიდება ალბათ. ესეც ჭურჭლის სტილოა და გადავდოთ, არ არის ახალწლო, ეს კი არის ნახეთ, უნდა გამოიჭრას და შეიკეროს, თვითონ ნაჭერია ესე დაბეჭდი. და მიმახცევ ალბათ აქამდე წვა. ეს არის ჩემი გოგოშკას ძალიან ძალიან ლამაზი აკლემის ბეწვის ნახეთ, აქ პუანტები ახატია ბალერინასი და აქ კიდე ბალერინაა და მაკნაწუნას თემატიკაა საახალწლო. სადღაცა 5-6 წლის რო იყო მაშინ. ჩემო მეგობარმა ჩამოუტანა გასტროლებიდან. ჩექმა. კიდევ ჩექმა. წყლის ასაღებები. ასე. ცხვირ სახოცის კი მაქვს. ცხვირის მოსაწმენ ცხვირ სახოცის გულის ხო? სახავს. ასე. ესეც ამას აღდგომას ხმარობ ხოლმე, იმიტომ რომ ციცილები აქვს რაღაცა. წვანია, ციცილა, გაზაფხული. ესენი მე გავაკეთე. ესეც ბოთლის წინსაფრებია. მე მოვქარგე და მე გავაკეთე. და წყნარი ნერვები მქონდა ხო ხედავ. ყოველთვის ანტიდეპრესანტებზე კი არ ვიყავ. მე ვარი თავი. საახალწლო ტომსიკა. საახალწლო ასეც ცოტა დიდი ტომსიკა. ეს არის საახალწლო ადვენტ კალენდარი. თითოეულ ჯიბეში იდება თითო კონფეტი, იწყება ხოლმე 10-ლა და 25 დეკემბერს აწერია აგერ ციფრები. პირველიდან 24-ის ჩათვლით ბავშვებს თითო კონფეტს აძლევენ, თითო სათამაშოს, თითო წერილს რაღაცას შიგნით. ესეთ ტრადიციაა, ხო იცით, ეს ადვენტ კალენდარის ტრადიცია რა. საახალწლო ბენდენა. მე მიყვარს ბენდენები, ძალიან ძალიან მოსახერხებელია. საახალწლო ბენდენა. უი, საახალწლო ბენდენა მეორე სამახსოვრად არის. არა, აქ არ მაქვს. ტილო და უკვე ფარდები, ძირში მაქვს ფარდები. ეს უფრო სწორად ფარდა კი არ არის, ფარდის თავია. ლამბრიგენი ზემოდან რაც არის ხოლმე. ესე. ძალიან ლამაზი ბუნებრივი ქსოვილი. ბალიშის პირი. ასევე ფარდა. ლამბრიგენი. ესეც რაღაცა ნაკარგია და რაღაცა დეტალები მოყვება. რაღაცას გავაკეთე ფერჩვენიერ დღეს. ეს ის ლამბრიგენი ფარდის თავი. ესეც ლამბრიგენი. რაღაცა გარკა უნდა მქონდეს. აი ეს იმ მრგვალი სუფრის ხელსახოცებია. ეს რაღაცა ლენტია ფარდის შესაკრავი. ზანზალაკები აქვს ამოქარგული ქარხნულად. მასივარზე მისაკრავი თოვლის პაპა მაგნიტით. ცხელგამძლე. ეს ამოვიღოთ და ვიხმაროთ, ეს არ არის ახალი წელი. აი მეორე ბენდენა. ესეც თოვლის კაცებიანი. პატარა რო იყო ჩემი შვილი. ზამთარში დამყავს ახლა. აა ეს არის მთლად თავი.
და მაქვს ახალ სახლში თახი. ჭიტა. მაქვს და იქნებ მოვარქო. ესე. მოდის გოგოებო და ბიჭებო, მოდის ჩემი საყვარელი სეზონი. და მტვერმა ცხვირი ამიღიტინა. კიდევ ერთი ვიპოვე ეს აღარ ყოფილა. ესეც. მეკიდრელა მოიზია. ო, კიდე ყოფილა ესენი, რამდენი ძალია სულ? 1 2 3 4 5 6 7 8 9. 9 სტუმარი მოვიდეს. მეც ვეღარ მივცემ ფელსახოს. ეს გულია, გულებიანია. გულებიანი. ამას ვაფარებ ხოლმე ჩემი ტასიკოს საწოლს. დიდი ქსოვილია. აი განში არის მეტრა ნახევარი, ვაფარებ ხოლმე საწოლს, ახალწელს განწყობით. საქართველო თეთრეულიც ამაკ მე როგორც მახსოვს. მახსოვს. თოვლის ბაბუებიანი მაქ ერთი დიდი. ორ საწოლიანი საგნის არის და მომიწევს გაყოფა და ორი ცალის გაკეთება და მაქვს კიდე პოლარული ექსპრესი, ნანახი გაქვთ მულტფილმი? მე კი, ჩაისტილო საახალწლო. შესაკრავი ლენტი საახალწლო. ის ძმა გოგოსკამ მოკარგა საახალწლო. რასაკეთებ და ვიცი, კაშილი აქვს თუ რა, რაღაცა ჩადაში. აი, სიგნითაც რაღაცა საქარგავია, ოღონ დასასრულებელი რაღაცა პატარა თოვლის ბაბუ. ეს დაჯდებოდა ჩაერთავდა ფილმს, ერთი დიდი კომპიუტერი ჰქონდა. ნახმარი კომპიუტერი ვიყიდე. დიდი შუშის ეკრანი ჰქონდა, ხო და ჩაერთავდა ხოლმე მულტფილმს. ა ბარბები უყარდა ძალიან, ბარბი მარიპოსას ფილმი და ასევე ძალიან უყარდა ჩარლი ჩაპლინი. ბიჭუნა უყარდა ძალიან და ოქროს სიცხე. თუ ოფიციალური ესა გაქვთ, რა ქვია, აუტფიტი გაქვთ და პიჯაკში დადიხართ, მაგრამ ახალი წელია, შემიძლია გათხოვოთ საახალწლო ჰალსტუხი. ასე. არ ვიცი ჰალსტუხის გაკეთება. ჩემ არც ერთმა ქმარმა არ მასწავლა და არ დამავალდებულა ისწავლეო, იმიტომ რომ არ დადიოდნენ პიჯაკებად. ესეც საფენი. ეს კი რაღაცა, რაც არ ვიცი რა არის, მაგრამ ძალიან კაი რამეა. რაღაცა წითელია. რაღაცა არ ვიცი. აი ასე. რაღაცა კინა თავზე. წარმოდგენა არ მაქვს. მიწებული ქონდა ამას გამერვანათებენ აი ეს ვარსკვლავები და ფარეები. რაღაცა მაგას გონია რომ საახალწლოა. ესეც ჩემა გოგოშკამ გააკეთა საახალწლო ქოხი. პატარა რო იყო, აი თავის ხელით არის მოჭლართული. ახლა ვეცადოთ რომ რაც შეიძლება კარგად ჩავპრისოთ აკაუნტ. ან ჩემოდნით შემოკარქებო, მე არსად არ მიმოგზაურია არც ერთხელ ყაზახეთში, არ წამიყვანეს და ძალიან კარგი ქნეს. ყოდა. მე კი არასდროს არ მიმოგზაურია ესე აემხელა ბარგი რომ დამჭირებო და გაჩვითეს ჩემო მეგობრებო, რომლებსაც გასტროლებზე დაგონდათ ეს ჩემო. და ძალიან კარგი რომ მქონდა და მათ გამოადგათ, ძალიან მიხარია. იმათ უფრო ბევრი რამე მეაქვთ, იცით, აი მეაქვთ ხოლმე გამოსასვლელი ჩასაცმელი, მეაქვთ ხოლმე ლამაზი ქუდები, მეაქვთ ხოლმე კოსტიუმები, აი ზედა ქვედა პიჯაკს და შარვალს გულისხმობ, თორე კოსტიუმს, სპექტაკლის კოსტიუმს მსახიობს არავის არ მისცემს. ეს რეკვიზიტი სპეციალურ დიჩანტებში იფუთება და ისე მიდის. რო არავის არ დარჩეს რამე. ხო და? ვაძლევდი ხოლმე ჩემ მეგობრებს და სად არ მოგზაურია ამ ჩემოდანს? ბევრი რამე აქ ნანახი. ასევე საახალწლოებს ინახავს. რო გადავალ და დავლაგდები, დავწნარდები და მექნება უკვე კარადები, რომელშიც შევინახავ ამ ჩემოდანს, ალბათ გავასაჩუქრებ, იმიტომ რომ მე ამხელა ჩამადანი არ მჭირდება ნამდვილად. რაც მართალია, მართალია. მე მაქვს ჩემი პატარა ჩამადანი.
არც იმითი დავდივარ ხოლმე დიდად. უფრო საქართველოსი ვიყენებ ვიდრე საზღვარგარეთ. საქართველოსი დასასვენებლად რომ მივდივარ ხოლმე. აი მაშინ. თუ საზღვარგარეთ რომ მივდივარ არ მემაგრო. პირსახოცი და საცვალი და წინდა. ყველაფერი იყიდება იქ სადაც მივდივარ. არ მემძიმებ თავს. რომ მივდივარ მე ტურისტულად, მინდა რომ შევიერგო იქ, რასაც ვნახულობ და არა ვატრიო ჩემოდნები და ვიფიქრო იმაზე, რა ჩავიცო. აი მაოცებენ, პირდაპირ მაოცებენ პოსტსაბჭოთა კავშირის ხალხი, რუსები უმეტესად, რომლებსაც დუღარა რომში აცვიათ ასეთი მომდგარი დეკოლტეები, კორსეტებით და ქუსლებით კი აცვიათ და ფეხშველა ფეხზე ესენი დაკაკუნობენ ამ ქუსლებით და იღებენ აი პოზა-პოზა სურათებს. ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი. მე მათ კი არ აკრიტიკებ ან ვაქილიკებ, მაგრამ მე მაგის თავი რაღაცა არასდროს არ ამაკდა. მე მირჩევნია, რომ აი შევირგო, დავისვენო და მეცვას ის გაცვეთილი ჯინსი და სადაც დავიღლები აი ჩამომჯდე თუ მინდა იმაზე ტროტუარზე. არის ქვეყნები, სადაც ტროტუარი მაგის საშუალებას იძლევა. რომი არ იძლევა იტალია ზოგადად. არის ზოგი ქალაქი და ზოგი უბანი, მაგრამ უმეტესად არა. მაგრამ რომ დაიღლები მე რას არის ამ ადამიანს. აჰა. ეს ჩავაყოლოთ თაგუცა. კი, უფრო მეტ რაღაცას ჩავტემ ნამდვილად. რა ქნეს იმათ ჯერ კიდე ბრახა ბრუხი აქვს და გარე განათება ძანთია. იშვიათად, მაგრამ გარე განათება ხრება ხოლმე. ხო ანთია რომ ცდოა ეს ხალხი სიგნალეში სამუშაოდ. მე ძალიან მიყვარს ახალი წელი. ვიცი ხალხი და დაქალიცა მყავს, რომელიც ძუძკი დიასახლის ზეიმს ეძახის, რომ რა არის ესო საერთოდ ჭამასმის მიზეზია. პრინციპში რა არის? ერთ თარიღს მეორე თარიღი წვის, რაღაცა ერთი ციკლი დამთავრდა, მაგრამ ჯერ ერთი შობა. და ეს ძალიან ბევრია ჩემთვის. მეორე წელს ერთი თუნდაც იმ თარიღის შეცვლა არის ჩემთვის რაღაცა ახალი ათვლა, რაღაცა ახალი იმედია, რაღაცა ძველის შეჯამება და ახლის დაგეგმვა. და ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია, რა ვიცი. თქვენ როგორ ხართ მაგ საქმეში? მეორეჩი ვიყიდე, ეს მე მგონი თქვენ ნანახი გაქვთ, ესეც მეორეჩი მაქვს ნაკეთი. აი ესა. უკომა მიჭირავს საბატონო. სულ ახალია და 100%-იანი კოტონია, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს რაღაცა გობელენია, ირმიანი და მინდა რომ რაღაცა მინდა რომ შევკერო, იმიტომ რომ ერთ შუა იყენო. ესეც საფენი. აქ სადღაც უნდა მქონდეს მე ლურჯი ასეთი. ლურჯი. ლურჯი საახალწლო ისა მაქვს. სუფრა. აი ნახეთ რა სიმპატიურია. ესეც მეორეჩი მაქვს ნაკეთი. მოკლედ თქვენ ალბათ ფიქრობთ რომ რამე შველებო და მეორედი ვარ იყოს. მე კი გიპასუხებ. წარმოგიდგენთ რა, მაგრამ რამე შველებო და მეორედი ვარ. რამე შველებო და მართლაცა. მე საერთოდ ხმარობ მეორადებს. შენი მოწონებული. აბა ცადოთ ახლა ჩაკეტვა ამისი. კი, ჩაიკეტება. უჰ, გადაეფერთხა. გადავარდა.
ჩვენ კარით ეს გვაქვს ჩვენ თეთრი სუფრა რომელიც აუცილებლად უნდა ჩაუტანო ის ვიდეო ნახეთ ჩემ გორელ მეგობრებთან რო ვიყავით ჩვენ მეგობარს მინდა წავუღო იმიტომ რომ ქარგავს არ ვიცი ეს ცოტა ხელოვნურია და მე რამდენად გამოიყენებს მაგრამ მე მივართმევდა თუ გამოიყენა გამოიყენა გამეხარდება ახლა როგორ შევავსოთ ეს ეს ჩავდოთ აბა რა შეიძლება გადავდეთ ძალიან ბევრი რამე შეიძლება და 2 GB აქვს პლუს 2 GB აქვს კიდო 35 კაპი კიდო მანათი და რა ჩავდოთ აქ ეს არის ორსაწოლიანი საახალწლო ნახატით თავლის ბაბუები ახატია ორსაწოლიანი შალი და საბრის ორსაწოლიანი საბრის და კაკრას ზუსტად ჩემინათ ლიშინი პატარა რო იყო ორ ერთნაირი ფერის ფანქარს რო დაინახავდა და უშუალოდ რაღაცას ერთმანეთს რომ მიამსგავსებდა ხო ბიბიების ეტყოდა ხოლმე აი ზუსტად ანუ იმის თქმა უნდა და რომ ზუსტად ერთნაირიაო გავსო და თითი თვალებით გააფართოვებდა ხოლმე თვალებს და მანენა აი ზუსტად ეს მე გვაქტებია აი ზუსტად აბატონო ამას რა ვუყოთ აი აქ ჩავდოთ ეს კოხტა და ლამაზი ჩაის ტილოები რა ვიძახთ დეფიციტი მაქვს მეთქი არაფერ დეფიციტი არ მაქვს დასაწყისისთვის მაქვს მერე მე მოგცემს ისე როგორც ხადანა ჩვენ ყველაფერს ესე ჩავაბრძანოთ, ჩავაბუდოთ. და ვეცადოთ ეს ასე გამოვიღოთ. აი ასე შემოკარქებო. ვუყურებ ახლა ეკრანს და მიჩვენებს, რომ მხოლოდ ჩაბარგება მიმდინარეობს საათი და 3 წუთი. ასე რომ მე ამ ვიდეოს გავყობ შუაში და ნაწილს დღესავდურთ და ნაწილს სხვა. იმედი არ მიწყებთ. მიხარია თქვენთან ყოფნა, მადლობა რომ ახალისებთ, მადლობა რომ სტიმულს მაძლევთ, მადლობა რომ წერთ, მალაიქებთ, მიყურებთ, გამოიწერეთ აუცილებლად არხი, ასე უფრო ბევრი ვიქნებით თანამოაზრეები. მომწერეთ თქვენი კითხვები, თქვენი კომენტარები, თქვენი სურვილები. არ დაგავიწყდეთ მომწეროთ მათ ვინც ჩემს აუდიოს ზღაპრებს ელოდება ჩემი მიტერაფია ჩემი წაკითხვით ჩემი შესრულებით მითხარით დიდი დაიწყო რომელი გირჩენიათ რა გირჩენიათ რომელიმე საბავშვო ნაწარმოები ასევე მინდა გისურვოთ კარგი საღამო მშვიდობიანი ღამე და ხვალ ისევ შევხვდებით აუცილებლად მომავალ შეხვედრაში